Coronavirus's pandemia mumsxvilesi ekonomikis mkhone kveqnebis ateulze tavisi kvali datoba. Ekonomikurma retsesiam konkretul kveqnebs tslebis tsin mopovebuli mskhvili ekonomikis mkhone kveqnis statusits ki daagarqvina. Pirval 4 pozitsias kva minarchuneben umsxvilesi ekonomikis mkhone iseti kveqnebi rogorebitsa Amerikis shertebuli shtatebi, romelsats mozdebs Chineti, kholo mesame da meotxi adgilebs Yaponia da Germania inetsileben. 4 umsxvilesi ekonomikis mkhone kveqnisgan ganskhovit pozitsia daagarga Indoetma. Kveqanam romelits 2019 წელს ათეულში მეხუთე პოზიციას მყარად იკავებდა ერთი პოზიციით უკან. მეექვსე ადგილზე გადაინაცვლა, ხოლო მეხუთე პოზიცია დიდ ბრიტანეთს ერგო. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებზე დაყრდნობით ანალიტიკოსები თვლიან, რომ ინდოეთი ძველ პოზიციას 2023 წლამდე ვერ დაიბრუნებს. მთავარი მიზეზი კი, რის გამოც ინდოეთმა ათეულში თავისი პოზიციები დაკარგა, გასულ წელს პანდემიის გამო დაწესებული მკაცრი შეზღუდვები და სრული ლოკდაუნი იყო. IMF-ის მონაცემებით ქვეყნის ეკონომიკა 2021 წელს 12.5%-ით უნდა გაიზარდოს, თუმცა აღნიშნული პროგნოზის განხორციელებას ხელი შესაძლოა ინფიცირების მაჩვენებლის ზრდამ და მორიგმა ლოკდაუნმა შეუშალოს. უმსხვილესი ეკონომიკების ათეულს გამოეთიშა ბრაზილია, რომელიც 2019 წელს მეცხრე პოზიციას იკავებდა. IMF-ის მონაცემებზე დაყრდნობით უკვე კეთდება პროგნოზი, რომ ქვეყანა პანდემიამდე ნიშნულის დაბრუნებას 2026 წლამდე ვერ შეძლებს. ბრაზილია მსოფლიოში ინფიცირების მაჩვენებლით მესამე, ხოლო გარდაცვლილთა რაოდენობით მეორე ადგილს იკავებდა. საერთაშორისო სავალუტო მონაცემებით ქვეყნის ეკონომიკა 2020 წელს 4.1%-ით შემცირდა. 2021 წელს კი არსებობს მოლოდინი, რომ ბრაზილიის ეკონომიკა 3.7%-ით შეძლებს აღდგენას. ათეულს მიღმა დარჩენილი ქვეყნების პარალელურად უმსხვილესი ეკონომიკების ათეულს ახალ წვეულებიც ჰყავს. სამხრეთ კორეამ პოზიცია გაიუმჯობესა და ამ ეტაპზე საერთო რეიტინგში მეათე ადგილზეა. როგორც ანალიტიკოსები პროგნოზირებენ, ქვეყანა პოზიციის შენარჩუნებას 2026 წლამდე შეძლებს. სამხრეთ კორეა ერთ-ერთია, რომელმაც პანდემიის დასაწყისში ვირუსის მართვის მიმართულებით წარმატებული შედეგები აჩვენა. სწორი მართვის შედეგად 2020 წელს ქვეყნის ეკონომიკა მხოლოდ 1%-ით შემცირდა. IMF-ის პროგნოზით სამხრეთ კორეის ეკონომიკა 2021 წელს 3.6%-იან ზრდას აჩვენებს.